მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ უყურებთ ჩემს დამოუკიდებელ მედია პლატფორმას კობერიძე ონლაინ და კიდევ ერთხელ გთხოვთ, გამოიწეროთ YouTube-ზე ჩემი მედია პროექტი და ამით ხელი შეუწყოთ მის განვითარებას. კორონავირუსის გავრცელებისთანავე, როგორც მოგეხსენებათ, გამოცხადდა საკმაოდ სერიოზული ეკონომიკური შეზღუდვები მთელ მსოფლიოში და ასევე ჩვენს ქვეყანაში. დღემდე შენარჩუნებულია პროგნოზი ეკონომიკური ექსპერტების მხრიდან იმის შესახებ, რომ წელს ეკონომიკური ვარდნა იქნება იმაზე უფრო საგრძნობი, ვიდრე ეს მსოფლიომ 2008 წლის ეკონომიკური კრიზისის დროს გამოსცადა. როგორ შეეხება ეს საქართველოს მოქალაქეებს, რას დაკარგავენ საქართველოს მოქალაქეები და მთლიანად საქართველოს ეკონომიკა, ან როგორ შეძლებს მთავრობა მათ დახმარებას, ამის შესახებ ვისაუბრებთ ახალი ეკონომიკური სკოლის ვიცე-პრეზიდენტთან, გია ჯანდიერთან. გია, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. Როგორ შეგიძლია შეაფასოთ ის კრიზისი, რაც საქართველოს მოქალაქეებს ელით, იქიდან გამომდინარე, რომ ეკონომიკა ფაქტობრივად სამი თვეა გაჩერებული? Თუ შევადარებთ სხვა კრიზისებს, აქ ერთი ფაქტორი არის, ვთქვათ, განსხვავებული, რომ არაფერი არ დაანგრეულა და ასაშენებელი თავიდან არაფერი არ არის. ფირმებმა, კომპანიებმა, ორგანიზაციებმა შეიძლება ყველაფერი გააგრძელონ ისე, თითქოს არაფერი არ მოხდა ამ სამი თვის განმავლობაში. ზოგადად ეკონომიკურ სივრცეში პრაქტიკული საკითხები უფრო მნიშვნელოვანია. აი, მაგალითად, ასეთ საკითხიც არის, რომ ბიზნესს უნდა რომ დაიცოს ყველა საქმიანობა, მაგრამ როგორც კი განაცხადებს, რომ იწყებს საქმიანობას, მაშინვე მას გაუჩნდება მაგალითად საგადასახადო ვალდებულებები. ავტომატურად უჩნდება საგადასახადო ვალდებულებები. და ცხადია, 1000-ჯერ დაფიქრდება იმაზე, უღირს თუ არა ეს ვალდებულებები გაუჩნდეს იმის გარეშე, რომ არ იცოდეს რა ელოდება წინ, ხო? ამიტომ მისთვის საქმიანობის დაწყება არც თუ ისე ადვილი იქნება. ამ შემთხვევაში სახელმწიფოს მხრიდან უნდა იყოს გადადგმული ნაბიჯები იმისკენ კი არა, რომ ნუ გეშინია მე ფულს მოგცემ, საიდან მიცემს სახელმწიფო ფულს, არამედ იმისკენ, რომ ყველანაირად ხელი შეუწყოს, რომ ამან არ გადაიფიქროს საქმიანობა. და მათ შორის ეს შეიძლება იყოს გადასახადების შემცირება და მათ შორის შეიძლება ეს იყოს გამარტივება საქმიანობის პირობების. თუ ამას არ დაპირდება, ის ბიზნესები კიდე დამატებით, ვთქვათ, მიზეს დაინახავენ იმაში, რომ არ დაიწონ საქმიანობა, სანამ ყველაფერი არ გაირკვევა. და ამის პარალელურად სახელმწიფო რამდენად ცნობილია, სახელმწიფომ უკვე განაცხადა გადასახადების გარკვეულ შეღავათებზე, საშემოსავლო გადასახადის ნაწილობრივ შემცირებაზე. როგორ ფიქრობთ, ეს საკმარისია იმისთვის, რომ ბიზნესმა კლავ შეძლოს ძველი ტემპით ეკონომიკური განვითარება? მე როგორც მესმის, ეს საუბარი არ არის შემცირებაზე გადასახადზე, არამედ დროებით შემცირებაზე, რომ მომავალში მოუწიოთ ამის გადახდა. არ ამგონია, რომ ეს ვინმეს რამე შეღავათად მიაჩნია. და საერთოდ სახელმწიფოს მხრიდან ასეთ საუბარი თითქოს ვიღაცებს შეღავათებს უკეთებს, მიმაჩნია, რომ არასწორი არის, იმიტომ რომ შეღავათს ვის უკეთებს? ის იმას, ვინც მერე ფული უნდა გადაუხადოს, აბა უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში. ანუ არ ამგონია, რომ სხვა გადაწყვეტილებები გამოადგებოდეს მთავრობას, გარდა იმისი, რომ უბრალოდ რადიკალურად შეამცირო ახლა გადასახადები, რომ მეტი რესურსი დარჩეს კომპანიებს და იცოდნენ, რომ მათ გაცილებით ნაკლები ვალდებულებები გაუჩნდებათ, თუ საქმიანობას დაიწყებენ. ეს არამარტო იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ზოგადად კარგია, რომ ბიზნესებს მეტი საბრუნავი რესურსები ჰქონდეთ, არამედ ასევე მნიშვნელოვანია იმიტომაც, რომ ამ ბიზნესებმა დაინახონ მომავალი, გაჭრიტონ მომავალი იმისათვის, რომ ეს მათთვის გასაგები იყოს რა ელოდებათ მომავალში. ამისი არ დანახვა ჩემი აზრით არასწორია. და უფრო პრაქტიკული რაღაცა არის კიდევ ის, რომ სახელმწიფოსაც, მთავრობასაც სხვა არაფერი ხეში არ უჭირავს ისეთი, რომელიც გადაწყვეტა შეუძლია ახლა და განხორციელება შეუძლია. აი, გადასახადების შემცირებას არაფერი არ ჭირდება, გამოცხადება ჭირდება, მეორე დილას გამოცხადდება და
შევა ძალაში და ამ გადასახადების შემცირების ახალი მოდელი, თქვა რა, გადასახადების განაკვეთების. Რომელსაც ყველა გაიგებს და ავტომატურად დაიწევს გადათვლას თავისი რესურსების იმ ახალი რეჟიმით, როგორც გამოცხადება. Nebismia sva gadatsvetileba dakavchirebuli ikneba. Batono? Gadasakhadebis shemtsirebas tskhadia qolaze, isete es klassika rom qolaze kargi efekti ekneba ekonomikis stimulirebistvis, magram chven ukve gavigiet rom khelisupleba arapirebs amprio ragats gansakutrebuli khonizdebebis gatarebas, tuntsa khelisuplebas aks teli rigi gegmebi ragats mimartulebebit dakharjos puli. Ეს ფული საიდან გამოიტანოს, ეს კიდევ საკითხი იქნება, თქვენ იცოდეთ საიდან მოდის ეს ფული, მაგრამ ძალიან კარგი. მე ასე მგონია, რომ მაგალითად ბოდიში და მაგალითად პირდაპირ წავიკითხავ მთავრობის მიერ გამოგზავნილ SMS, რომელიც ალბათ თქვენც მიიღეთ, თქო, ძალიან მოკლედ წავიკითხავ, რომ უკვე პირველი, აი რა მიმართულებითაც აპირებს ფულის დახარჯოს, ეს არის ანტიკრიზისული გეგმის ის ნაწილი, რომელსაც ქვია ზრუნვა სოფელზე და ფერმერებზე. Da, 20 მაისიდან ყველა ფერმერი, ვისაც 1 ჰექტარი მიწა აქვს, მიიღებს 200 ლარს. 1 ლარით გაუიაფდება დიზელი, გაუკმდება სამელიორაციო გადასახადი და ასე შემდეგ. აი მაგალითად, აი ამ ტიპის დახმარება ხელისუფლების მხრიდან. უბრალოდ ზოგადად ზიანის ანაზღაურება, რაც საგანგებო მდგომარეობით მოქალაქეებს მიადგათ. რამდენად ეფექტიანია, ანუ ქართული სოფლისთვის, აი ასეთი ძალიან მცირე ცირე მიწიანი სოფლის მოსახლეობისთვის ძალიან კიდე უფრო მცირე შეღავათის გაკეთება. თქვენი აზრით ეს რამდენად ეფექტიანი დახმარებაა? ფერმერული მეურნეობა ჩვენ არ გვაქვს, ახლა თავის მოწყობა არ არის. ფერმერულსა და გლეხურს შორის განსხვავება ის არის, რომ გლეხი თავის ოჯახის ჩენაზეა და ფერმერი ნიშნავს, რომ 100 თუ 500 თუ 1000 ადამიანის შესაბამის პროდუქციას ქმნის. Da, businessmeni, fermeri არის გლეხი, ფერმერი არის ბიზნესმენი, ჩვეულებრივი ბიზნესმენი. Ამიტომ თქვათ იმ ბიზნესმენებისთვის ამის შეთავაზება უბრალოდ სასაცილოა და გლეხები კიდე მაქედან რა შეღავათს მიიღებენ გაურკვეველი, ამიტომ ახლა თქვათ თუ რაღაც საწავს მოგცემენ, ეს იმ შემთხვევაში გამოგადიო, თუ აპირებ რა მისკეთებას და თუ არაფერს არ აკეთებ, რას აპირებ? მე ადგები გაყიდი. მქონდა ჩვენ შემთხვევები, რომ და ხერხები დაურიგეს და მე იმათ არიცოდნენ საწაეოთ ეს ხერხები და ყიდიდნენ ბაზარზე იმ ხერხს, ხო? Ну, ასეთი რაღაცების მომავალი შემიაზრით არ არსებობს ამ ასეთი მოქმედების მომავალი, რომ ამან შედეგი მოიტანოს. Თომარ შეიძლება აი ამ 200 ლარის 1 ჰექტრიანი გლეხებისთვის რაღაც მიწად ძალიან მცირე მიწიანი მოსახლეობისთვის სოფლებში 200 ლარიანი დახმარების მიცემა ერთგვარი რაღაცა პოლიტიკური მოსყიდვის სახე შეიძლება ამას ქონდეს. ხო, ახლა ასეთი რაღაცები ცხადია, რომ საბოლოო ჯამში მაგასაც ისახავს მიზნად, რომ მიაღწიონ ადამიანების კმაყოფილებას, რომლებიც იფიქრებენ, რომ ეს მაინც ჯობია, ეს მაინც არ დავკარგოთ ან რაღაცა. თუმცა მე ჭვი მაქვს, რომ არ მუშაობს ხოლმე საქართველოში, ყოველ შემთხვევაში კარგად არ მუშაობს. ვინც ამას აკეთებს, მე შესაძლებელია უამრავი პრობლემა წინ დახვდეს. მაგალითად, შეიძლება ეს ვერ მიიღოს ყველამ და ვინც ვერ მიიღებს, ისინი ძალიან უკმაყოფილოები დარჩებიან, ხო? ამ შემთხვევაში მე როგორც ვიცი, ყველას კი არ აძლევენ ამ 200 ლარს, არამედ იმ მიწების პატრონებს, რომლებიც უკვე რეგისტრირებულია რეესტრში. ეს უკვე ძალიან ძელვადიანი პრობლემა არის, რომ ვერ არეგისტრირებენ ამ მიწებს და ასევე ტექნიკური, იურიდიული, თქვა, სუბიექტური და ობიექტური პრობლემები, რომელიც გრძელდება და გრძელდება ერთი მთავრობის და მეორე მთავრობის და მესამე მთავრობის გადმოცემით. ამიტომ თუ ამ წინაპირობას დაასახელებენ, მაგას როგორ განახორციელებენ, ვერ წარმოგიდგენთ, როგორც მე ვიცი, 20%-ზე მეტი არ არის რეგისტრირებული ამ მიწების. ისედაც ახლა 1 ჰექტარ მიწაზე მარტო პრობლემა ის არ არის, რომ თქვათ არ არის რეგისტრირებული ან არ აქვს თქვათ დიზელის საწავის ფული, ან არ აქვს სასუქების ფული, არ აქვს ეს, ბევრი რამე არ აქვს. Da, ეს რომ მიაღწიო, რომ კონდეს 1 ჰექტარზე ასეთი რაღაცა არ გამოდის. შეიძლება გამონაკლისები არსებობს. არის
ერთი ჰექტარი ძალიან ცოტა ეფექტიანი ფერმერული საქმიანობისთვის. ამაში თქვა შეიძლება რაღაცის მოყვანა მანდაც, მაგრამ თუ წარმოვიდგენთ რისკებს, რომელიც დაკავშირებული იქნება ამასთან, ვისაც უცდია ბევრს თქვა გადაუფიქრებია, ამიტომ არისო ძალიან ბევრი ასეთი მიწა დაუმუშავებელია და არა იმიტომ რომ ეს ადამიანები თქვა თუ ასუსტები არიან და ვერ მოიფიქრეს რა უნდა აკეთონ. 1 ჰექტარზე დაზღვევაც შეიძლება არ წამოყვეს, იმიტომ რომ მარტივია რომ 1 ჰექტრის თქვა დასეტყვა რომ მოხდეს, მთლიანად გინადგურდება ყველაფერი და ვალები რჩება და 100 ჰექტარი რო გაქვს და 7 თუ 15 ჰექტარს დაგისეტყვავს, მაგალითად ავიღოთ, მაშინ დანარჩენი მაინც რჩება და ის გადაფარავს ამის ხარჯებს. მაგის გარდა ზოგადადაც 1 ჰექტარზე 1 ჰექტარიანი თქვა ფერმერების თუ გლეხების წარმოებლური ძალები ძალიან მცირე არის და მისი პროდუქტიულობა, მისი ფასები, ყველაფერი განსხვავდება წარმატებული ფერმერებისგან. და მაგალითად რომ ავიღოთ საქართველოში ერთ მომუშავეზე აგროსფეროში 1 ჰექტარზე ნაკლები მიწა არის. იმ დროს, როდესაც შეერთებულ შტატებში 400 ჰექტარი მიწა, ანუ 400 ჯერ მეტი მიწა აქვს საშუალოდ ამერიკელ ფერმერს, ვიდრე საქართველოში. და თუ ნახავთ სტატისტიკას, ამდენ ეკონომიკურ წილს ამ 1 მილიონი კაცისა, რომელიც მითონდა დასაქმებულია აგროსფეროში საქართველოში, აღმოაჩენთ, რომ ისი წილი არის დაახლოებით $1.5 მილიარდი. იმდროს, როდესაც იგივე მილიონი დასაქმებული აგროსფეროში შეერთებულ შტატებში უშვებს დაახლოებით $250 მილიარდის პროდუქციას. ერთი და იგივე რაოდენობის ხალხი უშვებს $1.5 მილიარდის პროდუქციას და $250 მილიარდის პროდუქციას. და ცხადია, იმათი ფასები უფრო ნაკლებია, პროდუქტიულობა მაღალია, ხარისხი მაღალია, ბევრი რამე. აი მაგალითად, თუ თქვენ გაქვთ 200 ჰექტარი მიწა, მაშინ თქვენ ადვილად იყენებთ ტრაქტორს, სხვადასხვა ტექნიკას, ახალ ტექნოლოგიებს, ახალ მიდგომებს, მუდმივად ცდილობთ რომ გაერკვიოთ თანამედროვე მიღწევებში და ხართ უფრო ინოვაციური და იყენებთ უფრო მეტ თქვათ სიახლეებს ამ სფეროში. თუ 1 ჰექტარი გაქვს და თუნდაც 10 ჰექტარი გაქვს, მაშინ ამის შესაძლებლობა არ აქვს. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ცნობილი თქვენც ახსენით, რომ სოფლის მეურნეობა არ არის შემოსავლიანი და მნიშვნელოვანი დარგი ჩვენი ეკონომიკისთვის სამწუხაროდ. აქვს საქართველოს ხარდია სოფლის მეურნეობის პოტენციალი, მაგრამ რიგი მიზეზების გამო ის არის განუვითარებელი. სოფლის მეურნეობა არის ხელისუფლების მხრიდან სუბსიდირების ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. ახლაც ამ კრიზისის დროს, როდესაც სხვა ეკონომიკა გარდა სოფლის მეურნეობისა უფრო მეტად დაზარალდა, უპირველეს ყოვლისა საითაც თავის ასე ვთქვათ დახმარებას მიმართავს ხელისუფლება, ეს არის ისევ სოფლის მეურნეობა. Ну, გასაგები მიზეზი არსებობს მაგისთვის, იმიტომ რომ ის ეხება მილიონ ადამიანს და აქ გაცილებით ნაკლებ ადამიანზეა ლაბორატორია. ანუ მხოლოდ დასაქმებულების ასე ვთქვათ თუ ამ სექტორში მოქცეული ადამიანების რაოდენობა განაპირობებს რა თქმა უნდა. ეს ცნობილი თეორიაში ცნობილი მოვლენა არის, პოლიტიკურ და ეკონომიკურ თეორიაში ცნობილი მოვლენა არის, რომ თავრობები ცდილობენ გააკეთონ ისეთი საქმე, რომელიც თქვათ უფრო მეტ ადამიანს მიწოდება და მეტი ადამიანი იფიქრებს, რომ თავრობამ ახლა სწორედ მათთვის მოიცალა. თუმცა რამდენად მუშაობს ეს სხვა საკითხია და საქართველოს არსებობს მაგის მაგალითები, რომ საერთოდ არ იმუშავა. მაგრამ არსებობს სხვა მოვლენებიც ამასთან დაკავშირებით. აი მაგალითად ჩინეთი იყო უფრო ჩამორჩენილი ქვეყანა ვიდრე საქართველოს. რა შედარება 30 წლის წინ ჩინეთი 5 ჯერ უფრო ჩამორჩენილი იყო ვიდრე საქართველოს, ხო? მაგრამ ახლა ჩინეთი 2 ჯერ უფრო განვითარებულია ვიდრე საქართველოს. თქვათ ერთ მოსახლეს გადათვლით, ყოველ შემთხვევაში ასე არის. მაგრამ ამასთან ერთად უნდა დავინახოთ რა მოხდა ჩინეთში. ეს არა მარტო მაღალ ტექნოლოგიის სფეროში განვითარდა ჩინეთი, არამედ იგივე აგრარულ სფეროში, სოფლის მეურნეობაშიც განვითარდა ჩინეთი. და ეს მოხდა რის ხარჯზე, რომ
tu დაახლოებით 1 მილიარდი მოსახლე ცხოვრობდა სოფლად, ახლა ეს რაოდენობა 400 მილიონამდე ჩამოვიდა. 500 მილიონზე მეტი ადამიანი სოფლიდან ქალაქში გადასახლდა. Da, ახლა აქ შეიძლება ჩვენ რაღაცა ტრადიციებზე ვიფიქროთ და რაღაცე, მაგრამ ჩინეთი არ ამგონია უფრო ნაკლებად ტრადიციული ქვეყანაა ეს საქართველო. Ანუ ეს რითი მიაცეს იქაც დაწვრილებული მიწები გაერთიანდა და უფრო მეტი მიწა შეხვდა თვითონ ფერმერს, ამით მიაღწიეს და ახლა ჩვენ თუ გვინდა რომ მაინდამაინც 200-ანდროულად გადავწყვიტოთ, თან სოფელი შევინარჩუნოთ და რაღაცა ის კონდეს ემოციური ისა შეკავებული ამ მიმართულებით და თან კიდე მივაციოთ შედეგებს, პროდუქტიულობას და ხარისხს და დაბალფასებს, მაშინ ეს ეთყობა ერთმანეთს მაინდამაინც თქვათ თანხმედრაში არ არის ეს. ქართულ სოფლის მეურნეობას, ისევე როგორც ეკონომიკის სხვა დარგებს, შედარებითი უპირატესობის ცნობილი ეკონომიკური პრინციპი ცხადი აკლია მნიშვნელოვნად, განსაკუთრებით ალბათ სოფლის მეურნეობის სექტორს. Მაგრამ ახლა ის დროა, როდესაც ყველა სექტორს ძალიან უჭირს. დაუგროვდათ ვალები, თქვენ როგორც ძანეთ, საბოლოო დროს მოხდება ამ ყოფილი კავშირების აღდგენა, ესეც შეგვიძლია გაურკვეველია. ხელისუფლება მაინდამაინც დიდ შეღავათებზე დასვლას როგორც ჩანს არაპირებს, თუმცა არსებობს რაღაც მოლოდინები, რომ არიან დონორები, რომლებიც რაღაც ფულს მისცემენ მთავრობას და მერე მთავრობა დაიწყოს ამ ფულის განაწილებას. ორი შეკითხვა, თუ გაქვთ ინფორმაცია, სხვადასხვა ინფორმაცია ვრცელდება ხელისუფლების მხრიდან, თქვენ რა იცით დონორების შესახებ? Რომელი დონორები აპირებენ მონაწილეობას საქართველოს ხელისუფლების და საქართველოსთვის ხელის გამართვაში და როგორ წარმოგიდგენიათ ამ ფულის სამართლიანი განაწილება? დონორებს როცა ვეხებით, აუცილებელია დავინახოთ მათი მანდატი. დონორების მანდატი ეს არის, რომ ხელისუფლებში მოაქვს ფული, ასე რომ ახლა დაიწყოს რომელიმე დონორმა ფულის გაფრქვევა. დარწმუნებული ვარ, ეს ფული აღარ იქნება. მათ ამიტომ შემაკავებელი ფაქტორები აქვს რაღაცა წინაპირობები, რომლის შემთხვევაშიც აძლევენ ამ ფულს. და ეს ფული როგორც წესი არის უფრო დისციპლინირებული ხასიათის, ვიდრე თქვათ ხარჯვითი ხასიათის, მაგალითად თუ საერთაშორისო საავადმყოფო ფონდი ფულს მოგცემს, ეს იქნება რაღაცა გარანტიის ფული და ეს იქნება თქვათ ლარის გამყარებისთვის. Ანუ ფულს მოყვება გარკული წესები, რომლის მიხედვითაც ის უნდა დაიხარჯოს და რაღაც გარკული შედეგიც უნდა იყოს მიღწეული. ეს ყოველთვის არის გაწელილი, ვიდრე ეს ჩვენ წარმოგვიდგენია, რომ ახლა მოვა ფული და რომ სწრაფად დაარიგებენ. ასე არის. საერთაშორისო საავადმყოფო ფონდს როცა ეხება, მათი მანდატი განსხვავებულია თქვა მსოფლიო ბანკისგან. მსოფლიო ბანკმა შეიძლება მოგცეს ფული და IBRD მეგრე წოდებულმა მაგალითად ინფრასტრუქტურულ პროექტებში და არა იმისთვის რომ პენსიები დაარიგო ან თქვათ ხელფასები დაარიგო. ეგეთ რაღაცას არაზრუს არ იძლეოდა შევადგენდეს დროსაც კი არაზრებდნენ თქვათ ძალიან ძიმე მდგომარეობაში არსებულ თავობას და არც არავის არაზრებს. ამიტომ თქვათ ყველა დონორს თავისი განსაკუთრებული მიდგომები აქვს და ამ ეს არ ნიშნავს რომ ანაც ეს ფული ფიქსირად მოვა ჩვენთან, ხო? ეს წლების მანძილზე უნდა მოვიდეს, თქვა. წელს მოვა, თქვა, 9 მილიარდი, მომავალ წელს მოვა მილიარდი, თუ კარგად მოიქცევით შეიძლება კიდე დაგვიმატონ და რაღაც ყველა ნაბიჯზე იქნება ამ ყველაფრის, თქვა, გადათვლა და გადმოთვლა, ამდენად შევასრულეთ მათი პირობები და ასეც ხდება დღევანდელ პირობებშიც. ისე ეს მოხდა 2008 წლის რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის შემდეგ შეერთებული შტატების და ევროპის მდგომარეობა 4 წლის მანძილზე თუ უფრო მეტი დღას მოდიოდა. ხო, ამ დღევანდელ მთავრობასაც კი გადმოყვა თითქმის 1 მილიარდი, როგორც მე მახსოვს და იმ ასე თქვა სააკაშვილის მთავრობას არ დაუხარჯავს ის ფული მთლიანად და სიმართლე ითქვას, მე საერთოდ სკეპტიკური დამოკიდებულება მქონდა თავიდანვე. Машинვე 2008 წელსაც ფიქრობდი და არსებობს თქვა დამადასტურებელი ინტერვიუ რომ ავიდა მაქფულის აღება საერთოდ მე მაგათაც გონია რომ ის რომ ჩვენ ეს ფული ავიღეთ მაგან ჩვენი რეფორმების სიჩქარე შეამცირა ჩვენ რო ეს ფული არ ქონოდა მაშინ უფრო მეტ ნაბიჯს გადავდგამდით რომ ჩვენი ეკონომიკა ორნიშნა
ზრდაზე გასული იყო ისევ, როგორც იყო 2007 წელს და 2008 წელსაც ველოდებოდით ორნიშნა ზრდას. Da, am însăt că cei mii de turi dau și de guli da ar da și da promitem doar 67% carg talian carg zdrătii tuleva socrieșii da. Să cătulos naier cu epanas ornișina zdrătii de va thana sara marto ყველა ქვეყანა ჩვენზე ჩამორჩენილი ქვეყანა იყო 40 წლის წინ, მაგრამ სწორი პოლიტიკით, რაც ნიშნავდა მეტი კერძო სექტორი და ნაკლები სახელმწიფო ხარჯები, მაგალითად, ამით მიაღწიეს ამ წარმატებას. Სინგაპურის ცნობილი ხელმძღვანელი 40 წლის განმავლობაში იყო Li Kuan Yew, როგორი ის აქვს ამას ამ სახელის და გვარ სხვადასხვა ხალხი სხვადასხვანაირად წარმოქმნის. Მისი ყველაზე ცნობილი ვთქვათ პოლიტიკა იყო ის, რომ აკრძალა საერთაშორისო დახმარებაზე საუბარიც კი არა მარტო მიღება საერთაშორისო დახმარების, არამედ საუბარიც კი აკრძალა სახელმწიფო ოფისებში საერთაშორისო დახმარებაზე. Რომ მან ჩათვალა, რომ სინგაპურის თავისი ინტელექტუალური პოტენციალი ჰქონდა შესაბამისი, რომ მიაღწევდა წარმატებას და ეხლა ნებისმიერ გამოთვლით სინგაპური პირველ ხუთეულში შედის ეცულ მოსახლეზე ეკონომიკური შემოსავლები და ეს ძალიან დიდი წარმატებაა. ამიტომ ჩვენს ალბათ კარგად უნდა დაფიქრეთ იმაზე, რა გვინდა ჩვენ. ჩვენ თუ გვინდა რომ ვიჩანჩალოთ, ჩვენ ვერასოდეს ვერ მივახცევთ წარმატებას და შესაბამისად რაც მოყვება მას ის იქნება, რომ უამრავი ხალხი ახალგაზრდები, რომელსაც უნდათ კარგი ცხოვრება და დაინახეს უკვე რომ კარგი ცხოვრება არსებობს საქართველოს გარეთ, ისინი უბრალოდ დატოვებენ ქვეყანაზე წავლენ სხვაგან. ამიტომ ასეთ საკითხებს ასეთი მნიშვნელობაც აქვს, რომ თუ ჩვენ უახლოეს ხანებში ახალგაზრდაობას არ დავანახეთ, რომ მათთვის შესაძლებლობები და კარგი ცხოვრება აქაც შეიძლება გაჩნდეს, მაშინ ვერ დავადანაშაულებ თუ ისინი წავლენ უცხოეთში, იმიტომ რომ ეხლა ყველას უნდა რომ რაღაც ნორმალურად გაატაროს თავის ცხოვრება. ჩვენ გვინდა სინგაპურის ეკონომიკა და დასავლეთის დემოკრატია ერთად, თუ ეს გამოვა, ეს იქნება იდეალური ვარიანტი, რა თქმა უნდა. გია, დაუსრულებლად შეიძლება თქვენი ეკონომიკური მიმოხილვების და რეკომენდაციების მოსმენა ძალიან საინტერესოა. მე ვიმედოვნებ, რომ ამის შესაძლებლობა კიდევ ბევრჯერ გვექნება. ეხლა მაგ ბოლო ესეთი შეკითხვა, თუ შეიძლება. აი, როგორია მაგალითად თქვენი რეკომენდაციები და თქვენი ხედვა? აი, ეს გაჩერებული ეკონომიკა, მაგალითად საქართველოს პირობებში, რა უნდა გაკეთდეს, ის რაც შეიძლება სწრაფად ამუშავდეს? რა იქნებოდა ამ შემთხვევაში იდეალური რეცეპტი, ან იდეალური მოდელი? Პირველ რიგში ისევ დავბრუნდები, რომ რადიკალურად შევამცირებდი გადასახადებს. რადიკალურად, იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმისათვის, რომ სასტარტო პირობები მოვასრულთაოთ ყველა ბიზნესისთვის, რომ მათ დაინახონ, რომ ვალდებულებები დიდი არ ექნებათ პირველივე დღეებში. და მათ უნდა დაინახონ, რომ ადამიანების სამსახურში დაბრუნება მათთვის არ იქნება ძალიან მძიმე დანახარჯი. ეს თანაც იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ რაც უფრო დრო გავა, მით უფრო გართულება ყველაფერი და ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ ძალიან სწრაფად მოხდეს ეს პროცესები და არ გადაიდოს მომავალში. იმიტომ რომ სხვა თუ არაფერი, სხვები თუ დაიწრებენ მუშაობას, ჩვენ გაჩერებული ვიყავით, მსოფლიო ჩვენ ვერ დაგველოდება, ხო? ისინი გააგრძელებენ საქმიანობას და ჩვენი კონკურენტები არიან ყველა. მაგის გარდა შეიძლება მაგალითად ესეთი ნაბიჯი იყოს ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ქართულ ლარს მოუხსნათ ის დომინანტური პოზიცია, რაც დღესდღეობით აქვს. ამაზე არაერთხელ ვისაუბრია და ვისაუბროს, რომ ქართული ლარი უნდა შევინარჩუნოთ, ეს უნდა ხდებოდეს, რომ დღესდღეობით ისაუბრებს იმაზე,
რომ ქართული ლარისთვის საჭირო მონეტარული პოლიტიკით ისედაც გაღარიბებული მოსახლეობა კიდევ უფრო უნდა გააღარიბო. Iar monetarul politică s-a arăpărit, garda emisia rom, adamian evis, mukalake evis, business evis, harze, asa resurse evis, asa zgada isrolo, romlis camuca nebaze, s-hafi uarze. Amitom, ce am tizali, nu știu, nu am rom, es, eteti, poilaz, tower riski, romlis asos, kvehanaši, monetarul riski, zali e srapat, gawauk. Da, business-ul utratrăm, dreptul e în harge vida, strese vida, toate riscurile vida, ca și rebuli, am sperostan, automatul a ghiucnevat, imokmedet, rogurtul scănufro, ați sufrat și ați obțeles. Este ca cartul business-menes, magram, aseve, este alien quetri, capio, da, alien strapi, gzamni lichneva, investorii vistisrom. Ქვეყანამ მოიფიქრა ერთ-ერთი სერიოზული რისკის გაუქმების შესაძლებლობა. Იმიტომ რომ სხვა რისკების გაუქმება ძალიან ძნელი იქნება. Მაგალითად, ჩვენთან არის რისკი, რომ ძალიან ძვირია სინამდვილეში მუშახელი. ძვირი და ნაკლებად კვალიფიციური. ხო, ნუ ძვირი იმას ნიშნავს, რომ უხარისხო არის, ხო? Და ამისი გამოსწორება სწრაფად ვერ მოხერხდება. Მე ჩემი აზრით 15-20 წელი მაინც დაჭირდება იმას, რომ პირველი შედეგები მივიღოთ და არსებობს სხვა ფაქტორებიც, რომლის გამოს შეცვლა შეუძლებელია, თქვა, ჩვენი გეოპოლიტიკური პრობლემების შეცვლა უახლოეს ხანებში წარმოუდგენელია, ხო? Არც იმის იმედზე ვართ, რომ რუსეთი შეიძლება უახლოეს ხანებში, არც სხვა მეზობლების იმედზე ვართ, რომ იქ რაღაცა რადიკალური ცვლილებები მოხდება უახლოეს ხანებში და აი დღეს მაგალითად გამოაცხადეს, რომ ბალტიის სამ ქვეყანამ გამოაცხადა, რომ მათ გახსნეს ტურიზმისთვის თავიანთი, მოხსნეს ყოველგვარი შეზღუდვა გადაადგილებაზე და ჩვენ სამწუხაროდ ამასაც ვერ ვაკეთებთ, ხო? ბოლო 30 წელიწადია ჩვენ სამხრეთ კავკასიაში გვაქვს არათანამშრომლობის სიტუაცია, რომ ჩვენი მეზობელი ქვეყნები ერთმანეთთან არათანამშრომლობენ ძალიან რბილად არის, თქო. Ამიტომ ეს პრობლემა, ამ პრობლემის მოხსნა ხო შეუძლებელია, ვიცით რომ არსებობს საკითხები, რომლის თქვა უახლოეს ხანებში გადაწყვეტა შეუძლებელია. Ამიტომ ის რაც ვიჭირავს ხელში, ის საკითხები უნდა გადავწყვიტოთ და ეს ორი საკითხი არის ის, რაც შეიძლება ჩვენ გადავწყვიტოთ და ამაში ვერავინ ვერ ჩაერევა. ეს არის გადასახადების რადიკალური შემცირება, აი მე გულისხმობ იმას, რომ ტვირთი ორჯერ მაინც შემცირდეს ამ ეტაპზე. Da, mă gândeam că șemgomi na bijebisuna gadaidga sam tweetis kide shemtsirebaze, magram aseve Laris es dominatori pozitsiis gaukmeba, me saertot gavaukmebdi Laris dges, imito ro mas araferi sikete ar moaqs, ara teoriul datat sheuzlebeli am siketis shekhna. Amitom zedapiezedebs gasaketebeli sakme, chemi azri da araferi ak ეს რაღაც საოცრება არ არის, რასაც ჩვენ ლაპარაკობთ, ეს თქვა გაუკეთებია სხვა ქვეყნებს და ვისაც გაუკეთებია, ყველა წარმატებულია. Ამიტომ ჩვენ რატომ უნდა ვიფიქროთ, რომ ჩვენ ვიქნებით წარუმატებლები? Მე დავასახელებ ქვეყნებს, რომელსაც ჩვენზე ნაკლები ტრადიციები და ისტორია არ აქვს და მათ მიატოვეს თავიანთი ვალუტები და დღეს არიან ევროზონაში. დავასახელო საბერძნეთი, იტალია, ესპანეთი, საფრანგეთი, გერმანია. ეს ქვეყნები ყველანი ევროზე გადავიდნენ, იმიტომ რომ პრაქტიკულია. Იმიტომ რომ ყველა მიხვდა რომ პოლიტიკური ჩარევა მონეტარულ სისტემაში არაფერს არ იძლევა. ამიტომ გადავიდა პრაქტიკული იყო ეს. ამიტომ ჩვენც უნდა მიხვდეთ რომ პრაქტიკულები უნდა ვიყოთ. Я бодис шекитва мак ту შეიძლება აი ბოლო შეკითხვა ეს იყოს თუ შეიძლება ანუ ხო არ ეწინააღმდეგება თქვათ აი ესე თავისუფალი ან მულტისავალუტო რეჟიმი ქვეყანაში ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების საბაჭრო და ეკონომიკა აბსოლუტურად ევროკავშირში არსებობს ესეთი ქვეყნები სადაც მულტისავალუტო რეჟიმია ჩეხეთი უნგრეთი აი ეს კი ახლა მომენტში არ მაგონდება მაგრამ იმ ქვეყნებში სადაც ევრო არ არის იქ შეგიძლიათ მაღაზიაში შეხვიდეთ და გადაიხადოთ ევრო. თუმცა უფრო ძვირი გიჭდება და გიჩერნიათ ადგილიური. მე მაგალითად ბოლოს რო ვიყავი პრაღაში, ბინა მქონდა დაქირავებული და რომ მკითხა, რომ ვიხდიდი ფულს, მითხრა რომელ ვალუტაში გინდაო და მე ვთქვი კრონაში მირჩენია, იმიტომ რომ ლარი გადაიყვანა პირდაპირ კრონაში და ამიტომ ახლა ჩვენ ყველაზე ჭკვიანები როგორ ვართ ეს მაინტერესებს.
Ანუ ჩვენ არ ვართ ჭვიანები, ახლა ჩვენ რით უამრავ რესურს იმისთვის, რომ რამენაირად ეს სისტემა შევინარჩუნოთ. Kia, ძალიან დიდი მადლობა თქვენი რეკომენდაციები, ესეთ რადიკალური ეკონომიკური რეფორმებისთვის, რაც გულისხმობს მულტისავალუტო რეჟიმს ერთის მხრივ და მეორის მხრივ კვეთრ შემცირებას გადასახადების, ალბათ ეკონომიკურად რეფორმატორული ხელისუფლების პირობებში თუ განხორციელდება. დიდი მადლობა. ნახოთ, როგორ შეძლებენ ქართველი ბიზნესმენები ამ კრიზისიდან გამოსვლას და როგორ შეძლებს. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ისინი შეძლებენ ზუსტად. Da, mai de mai ცოტა ხელისუფლების დახმარებაზე არ იქნებიან დამოკიდებულები. Დიდი მადლობა ინტერვიუსთვის, კარგი. Დიდი მადლობა თქვენ.